Михаил Каладиас სასამართლო პროცესი დღეს მოწმეების დაკითხვით გაგრძელდება დღევანდელ სასამართლო პროცესზე გარდაცვლილი დავით სარალიძის მამა ზაზა სარალიძე დაიკითხება. Ამასთან შეგახსენებთ, რომ წინა სასამართლო პროცესზე ორი მოწმე სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმები დაკითხეს. Სულ 150-მდე პირია დასაკითხთა სიაში. Შეგახსენებთ, რომ მიხეილ კალანდია ხორავას ქუჩაზე დავით სარალიძის დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი მკვლელობის ბრალდებით სამართალდამცველებმა 4 ივნისს დააკავეს. Მას აქვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა 6 ივნისს შეეფარდა. Მიუხედავად კალანდიას ოჯახის მოთხოვნისა, სასამართლოს ხდომები დახურულ ფორმატში მიმდინარეობს.